დღეს დავიწყეთ სპორტული ტურები, აი ეგრეთ წოდებული ფიზიკური მომზადების ნორმატივების მიღება 2025 სასწავლო წლისთვის. მიხარია, რომ ძალიან ბევრი აბიტურიენტია დარეგისტრირებული. იმედი მაქვს, რომ 2025-26 სასწავლო წელი იქნება კიდევ უფრო უკეთესი, ვიდრე წინა გასული სასწავლო წელი. კაპანაძე საბა, ვარ ძალოსანი, ვლაბარებ სამწუთნელოზე. სპორტში მაქვს დიდი გეგმები და ამ გეგმებს თუ ბოლომდე ავასრულებ, ძალიან გამიხარდება. მე ვარ ნიკოლოზ ალშიბაია, ვარ ეროვნული სამბოს ნაკრების წევრი. მიზანი მაქვს, რომ გავხდე კარგი მწვრთნელი და ძალიან მიხარია ისეთ სპორტულ და ჯანსაღ გარემოში რო ვარ. მე ვარ ნატალი მაჭარაშვილი და სპორტულ უნივერსიტეტში ვლაბარებ, სპორტულ ტანვარჯიშით. რავი, სპორტს მინდა ჩემი ცხოვრება მივუძღო, ამიტომაც ჯანსაღი კარგი ცხოვრება რო ქონდეს ადამიანს, სპორტში უნდა ჩააბაროს. მე ვარ კონსტანტინე პეტრიაშვილი, ვლაბარებ სპორტის უნივერსიტეტში. იმიტომ ვლაბარებ, რომ არის სპორტსმენების დიდი ხელშეწყობა, ასევე უმაღლესი განათლება. მე ვარ მარიამ ბერაძე. ვარ საქართველოს შვიდქალა ეროვნულ ნაკრებში. სპორტის სიყვარულის გამო ვაბარებ ან უნივერსიტეტში. მე ვარ ნიკოლოზ ხორნეთიანი, ძიუდოისტი. სპორტის სიყვარულის გამო ვაბარებ და ვაპირებ შემდეგ მწვრთნელობას. რა ვიცი, წარმატებები ყველას. დღეს სპორტის უნივერსიტეტში მიმდინარეობს შემოქმედებითი ტური, რომელშიც აბიტურიენტები არიან ჩართულები. მინდა ყველა აბიტურიენტს უსურვო წარმატებები, ასევე როგორც შემოქმედებით ტურში, ისევე ეროვნულ გამოცდებზე და მინდა მოვუწოდო სხვა აბიტურიენტებსაც, რომ აირჩიონ სპორტის უნივერსიტეტი და ჩააბარონ სპორტის უნივერსიტეტში. ჩემპიონები სწავლობენ აქ.